ჩვენ ვიყოფებით ეხლა აჯამურის სკვერში, გრიშაშვილის ქუჩაზე, რომელიც წლების განმავლობაში იყო ნამდვილად ანტისანიტარია და მოუწესრიგებელი აქ ყველაფერი. მოსახლეობის თხოვნა იქნა გათვალისწინებული, გამოცხადებული იქნა ტენდერი, რომელიც 115,000 ლარად იქნა გამარჯვებული, გამოვლენილი და როგორც ხედავთ, აღნიშნული სკვერი ერთ-ერთი მწვანე სივრცე გაკეთდა ამ დასახლებაში, სადაც შეძლებს ყველა თაობის ადამიანი მოსვლას და დასვენებას. ჩვენი ძირითადი პირველ რიგში მიზანია ჩემი და ჩემი გუნდის, რომ მაქსიმალურად რაც შეიძლება მეტი მწვანე სივრცეები და მეტი დასასვენებელი ადგილები გაკეთდეს ჩვენ მუნიციპალიტეტში. მე ხარ რაც გაკეთდა, სხვა უბნებიდანაც მოდიან ბავშვები და ვთამაშობთ ხოლმე და ძალიან კაია. ძალიან მხიარულობა არის მით უმეტეს საღამოს, აი ყველა ველოსიპედები, სკუტერები და აი ღამე მით უმეტეს დახუჭობა თამაში როცა არის და ჩამოჯდომაც უკვე ძალიან კომფორტულია და კარგია. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ რაც ეს სკვერი გაკეთდა, სულ ყველა ძალიან ბევრი ბავშვი მოდის და ანუ სულ ძაღლებით მოყავთ, კატები, ძალიან ბევრი ბავშვები მოდიან ხოლმე და ძალიან ბევრს ვერთობით ხოლმე. სუფთავდა, მოწესრიგდა, გალამაზდა სულ ყველაფერი, ბავშვებიც ერთობიან კარგად, ძალიან კარგი არის, მაგრამ გვინდა გასართობები ბავშვებისთვის ძალიან.